მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე მისი წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა გახლავთ ჭარბი წონა, რა არის ჭარბი წონის გამომწვევი მიზეზი, მასე ვისაუბრებთ, ასევე როგორ ხდება დიაგნოსტიკა, რა შეიძლება ჩაითვალოს ჭარბწონად, როგორ უნდა ვუმკურნალოთ ჭარბწონას და გარდა ამისა დიეტების შესახებაც, თუ რამდენად არის მნიშვნელოვანი დიეტის დაცვა და როგორ უნდა მოახდინოთ, ის ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს ექიმი ენდოკრინოლოგი თამარ ჩადუნელი. მოგესალმებით ქალბატონო თამარ, მადლობა გიხდით გადაცემაში ჩართვისთვის. გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. მადლობა კიდევ ერთხელ. თავდაპირველად რომ ავღნიშნოთ, რა არის ზოგადად ჭარბი წონა, რა ითვლება ჭარბწონად, სხვადასხვა მიდგომები აქვს ადამიანებს, რომ გაუსვათ ხაზი რა ითვლება და რამდენად ხშირი არის ამ პრობლემით მომართვიანობა თქვენთან. მოგესალმებით, მადლობა. Პირველ რიგში განმარტოთ, რომ სიმსუქნეს არის ორგანიზმში ცხიმის სიჭარბე, ანუ ჭარბი ცხიმოვანი ქსოვილის არსებობა. Სიმსუქნის ხარისხები არსებობს, არის პირველი ხარისხის, მეორე და მესამე ხარისხის სიმსუქნე. ზოგადად იმისათვის, რომ შევაფასოთ მდგომარეობა, არის თუ არა სიმსუქნე, ან არის თუ არა თუნდაც ჭარბი წონა, ამისთვის ჩვენ ვიყენებთ სპეციალურ ფორმულას, სხეულის მასის ინდექსის დასადგენი ფორმულა არსებობს, BMI, რითიც ვადგენთ, ეს პაციენტის, ადამიანის წონა არის ნორმალური, ხომ არ არის ჭარბი წონა, ან თუნდაც წონის დეფიციტიც შეიძლება იყოს, თუ არის სიმსუქნის რომელიმე ხარისხი არსებობს, პირველი ხარისხის, მეორე და მესამე, ანუ ყველაზე უკიდურესად გამოხატული ხარისხის სიმსუქნე. ეს ფორმულა ძალიან მარტივია, ნებისმიერ ადამიანმა შეუძლია რომ თვითონაც გამოითვალოს და განსაზღვროს აქვს თუ არა ჭარბი წონა ან სიმსუქნე. ამისათვის სხეულის მასა კილოგრამებში უნდა გავყოთ სიმაღლის კვადრატთან. Მაგალითად 120 კილოგრამი თუ არის ადამიანის წონა და სიმაღლე არის 1 მეტრი და 75 სანტიმეტრი, 120 უნდა გავყოთ 1.75-ის კვადრატთან, სიმაღლე მეტრებში, წონა კილოგრამებში. Თუ მიღებული შედეგი არის 18.5-დან 25-მდე, ეს არის ნორმალური სხეულის მასის ინდექსი, ანუ ადამიანს არ აქვს ჭარბი წონა და მისი წონა შეესაბამება ნორმის ფარგლებს. 25-დან 30-მდე არის ჭარბი წონა, 30-დან 35-მდე არის პირველი ხარისხის სიმსუქნე, 35-დან 40-მდე მიღებული შედეგი არის მეორე ხარისხის სიმსუქნე, 40-ზე მეტი უკვე არის მესამე ხარისხის მორბიდული უკიდურესად მაღალი ხარისხის სიმსუქნე. ხოლო 18.5-ზე ნაკლები შედეგის შემთხვევაში აქ უკვე საქმე გვაქვს წონის დეფიციტთან და ისევე როგორც სიმსუქნე, ასევე წონის დეფიციტიც რა თქმა უნდა პრობლემაა და ესეც საჭიროებს ყურადღების მიქცევას. გასაგებია, ხშირ შემთხვევაში რაღაც წონის მომატება აქვთ ხოლმე, რომ გონიათ რომ ჭარბი წონა აქვს და რეალურად არ არის ეს, ნამდვილად ასეთი ძალიან პრობლემა. გარდა იმისა, რომ სხეულის მასის ინდექსს ვაკვირდებით, ასევე ნახულობთ მუცლის გარშემოწერილობას, წელის გარშემოწერილობა, იმიტომ რომ მუცლის ზონა არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე რთული, თუ აქ არის ჭარბად გამოხატული ცხიმოვანი ქსოვილი, ეს გაცხიმოვნება შედარებით სახიფათოა ისეთი ტიპის გაცხიმოვნებისგან, როცა აი ქალური ტიპის გაცხიმოვნება, ანუ მსხლისებრ გაცხიმოვნებასაც უძახიან ხოლმე, ან თეძოზე გაცხიმოვნება, რა თქმა უნდა, ისიც პრობლემაა, მაგრამ მეტ გართულებას და მეტ დაზიანებას გვაძლევს მუცლის არეში გამოხატული ჭარბი ცხიმოვანი ქსოვილი, ვისცერალური გაცხიმოვნება. ამისათვის მუცლის გარშემოწერილობასაც უნდა მიმოქციოთ ყურადღება, რაც მამაკაცებში უნდა იყოს 102 სანტიმეტრზე ნაკლები, ხოლო ქალებში 88 სანტიმეტრზე ნაკლები. ანუ ეს ყველა ჩამონათვალი ეგანს რას უკვე ვქვათ, როგორ დავადგინოთ ჭარბი წონის ასეთ ფორმას? არის თუ არა ჭარბი წონა? შეიძლება სხეულის მასის ინდექსი შეესაბამებოდეს ნორმას, მაგრამ ან ჭარბ წონას, მაგრამ მუცლის გაცხიმოვნება იყოს და მაინც საჭიროებდეს ეს მოგვარებას. კი ბატონო, რა შეიძლება განაპირობოს, ანუ ასე ვთქვათ, ჭარბი წონა, რა არის მისი გამომწვევი მიზეზი? იმიტომ რომ ხშირად მე მაგალითად მსმენია ჩემს გარშემო, რომ ან საკვებს არ იღებს ბევრს, მაგრამ აქვს მაინც წონა, ასეთი შემთხვევებიც ყოლია, ან შეიძლება კი ვჭამ, მაგრამ იმდენს არა, რასაც ვიმატებ და აი მსგავსი ფრაზები ძალიან ბევრი ხშირად მომისმენია ჩემს გარშემო და აი რა არის გამომწვევი ზოგადად ჭარბი წონის? კი ბატონო, ზოგადად ჭარბ წონას ძალიან ბევრი
მიზეზი აქვს. ბოლო 10 წლეულების განმავლობაში შეიცვალა გარემო ფაქტორები, შეიცვალა კვებითი ქცევა, თვითონ საკვების ხასიათიც არის განსხვავებული ბოლო პერიოდში. ძალიან სამწუხაროდ, ძალიან ხშირად ხვდებით სტრაფი კვების ობიექტებს, fast foods, ტკბილი გაზიანი სასმელების მოხმარებას, რაც რა თქმა უნდა ზრდის წონას, იმიტომ რომ არ არის ადეკვატური შესაბამისი ფიზიკური აქტივობა, რა თქმა უნდა, ხშირ შემთხვევაში, და ასეთი არაჯანსაღი მავნე პროდუქტებით რაციონის დატვირთვა გვაძლევს წონის ადვილად მატებას. გენეტიკური წინასწარ განწყობა ძალიან მნიშვნელოვანია, თუ მშობლები ან ბებია ბაბუა ზოგადად ოჯახური წინასწარ განწყობა აქვს ადამიანს, ყავს ვინმე ჭარბწონიანი, ამ შემთხვევაში პატარა ასაკიდანვე ყურადღება უნდა მიექცეს ბავშვის რაციონს, რომ თავიდან ავიცილოთ სიმსუქნე. სიმსუქნის გამომწვევი ფაქტორები, როგორც კვების დარღვევა არის, ასევე ძილის რეჟიმი, არასრულფასოვანი ძილი, თუ ძალიან გვიანი ძინებს, არ ძინავს საკმარისი რაოდენობით ღამის განმავლობაში, ასევე ფიზიკური აქტივობის შემცირება. ძალიან ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ მინიმუმამდე არის შემცირებული ფიზიკური აქტივობა, ძირითადად არიან მჯდომარე პოზიციაში ადამიანები, რაც კიდევ უფრო ზრდის სიმსუქნის რიცხვებს. თუმცა გარდა ამისა, რაც არ უნდა ვეცადოთ, არის ხოლმე ისეთი შინაგანი ორგანული დარღვევები, რაც არ უნდა ეცადოს ფიზიკური აქტივობის გაზრდით, კვების მოწესრიგებით, ძილის მოწესრიგებით. ხშირად უთქვამთ კი ბატონო პაციენტებს, რომ აი არ ვჭამ ბევრს, მაგრამ მაინც ვსუქდები, ან თუნდაც ვიცავ დიეტას, აი არაფერს არ ვჭამ განსხვავებით ჩემი ოჯახის წევრებისგან, მაგრამ მე მათზე მეტი წონა მაქვს, ისინი თუ იკლებენ, მე ვერ ვიკლებ წონა. ან იცავენ დიეტას და დიეტის ფონზეც ვერ იკლებენ წონას, იმიტომ რომ სიმსუქნეს ხშირად მიზეზები აქვს ენდოკრინული ხასიათის. ეს შეიძლება იყოს მაგალითად ჰორმონალური დარღვევები, ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონალური დარღვევა, ჰიპოთირეოზი მაგალითად, ეს არის დაავადება, რომლის დროსაც ფარისებრი ჯირკვალი ვერ გამოყოფს საკმარისი რაოდენობით ჰორმონებს. ამ დაავადების ერთ-ერთი გვერდითი სიმპტომი არის ხოლმე, რა თქმა უნდა, წონის უმიზეზო მატება და წონის კლების გაძნელება. ასევე ხშირი პრობლემა არის ინსულინ რეზისტენტობა, ჰიპერინსულინემია, ანუ დარღვეული მეტაბოლიზმი, დარღვეული ნივთიერებათა ცვლა, რაც გვაძლევს წონის ადვილად მატებას. ჰორმონალური დარღვევები, სასქესო ჰორმონების დარღვევა, მენსტრუალური ციკლის დარღვევები, თირკმელზედა და ჯირკვლის დაავადებები, ჰიპოთალამუსი, ჰიპოფიზის სისტემის დაზიანება, დაავადებები, მრავალი ფაქტორი არის ისეთი, რაც საჭიროებს ყურადღების მიქცევას. და თუ ვცდილობთ და წონას ვერ ვიკლებთ, ან ვამჩნევთ, რომ ძალიან ადვილად ვიმატებთ, ამ შემთხვევაში კვლევები მნიშვნელოვანია, რომ ჩატარდეს. ბატონო, აი კვლევებს და ანალიზებსაც შეხება, რას ატარებთ ხოლმე, რითიც ასე ვთქვათ, ვადგენთ? კი ბატონო, ზოგადად თითეული ადამიანის მდგომარეობა უნდა შევაფასოთ მის ჩივილებზე დაყრდნობით, ანუ რას უჩივის, გარდა იმისა, რომ სიმსუქნეა, სიმსუქნის მიღმა. არიან ადამიანები, რომელთაც არც არანაირი სიმპტომი და ჩივილი არ აქვთ გამოხატული, თუმცა არიან გამოხატული ჩივილებით, რომ სუნთქვის უკმარისობა, ქოშინი, ადვილად დაღლა, ჰორმონალური დარღვევები, ციკლის დარღვევები, და უფრო ვუღრმავდებით იმ თითეულ ჩივილს და პრობლემას. მნიშვნელოვანია შევაფასოთ ჩივილების შესაბამისად პაციენტის მდგომარეობა, თუმცა რა თქმა უნდა, დიდ ყურადღებას ვაქცევთ შაქრის და ქოლესტერინის მაჩვენებლებს, ჰორმონალური ფონი როგორია, ფარისებრი ჯირკვლის მდგომარეობა როგორია, ღვიძლის ფუნქცია და სტრუქტურული მდგომარეობა როგორია, მუცლის გაცხიმოვნების დროს ღვიძლის გაცხიმოვნებაც ხშირად გვაქვს შინაგანი ორგანოების გაცხიმოვნებასთან ერთად, და ზოგადი ჩივილების მიხედვით D ვიტამინის დეფიციტი საკმაოდ ხშირად არის სიმსუქნის დროს. D ვიტამინის დეფიციტიც ასევე საყურადღებოა და ყურადღება მისაქცევია ამ შემთხვევაში. ან რამდენიმე ტიპის ანალიზი არის საჭირო, რომ ვთქვა საბოლოო დასკვნამდე მივიდეთ, რა არის გამომწვევი მიზეზი, რომ სწორი მკურნალობა დაინიშნოს. კი ბატონო, ზოგადად ესეთი შაბლონური ანალიზების ჩამონათვალი არ არსებობს. თითეული პაციენტის მდგომარეობის გათვალისწინებით, მისი ჩივილის გათვალისწინებით, ინდივიდუალური მიდგომით,
რა თქმა უნდა, ყურადღება ექცევა და უნდა დადგინდეს, რატო აქვს წონის მატება. Შეიძლება მხოლოდ ფსიქოემოციური ფონი იყოს დარღვეული, სტრესული კვება შეიძლება იყოს, ხშირად არის, რომ როცა რაღაცას ნერვიულობს, როცა რაღაცას განიცდის ადამიანი, ამ დროს გაუცნობიერებლად მიირთმევენ ხოლმე საკვებს, ან გვიან საკვების მიღება, ძილის წინ საკვების მიღება, ძილის დარღვევა, უძილობა, ესეთი ფაქტორები გასათვალისწინებელია. Საკებია. Თამარ, აი როგორ უნდა ვებრძოლოთ ასე თქვა ჭარბწონას, როგორ ხდება მკურნალობა, ხშირად ანუ მკურნალობის სახით დიეტას გამოიყენებენ და ყველაზე ხშირად რა თქმა უნდა ადამიანები თვითონ ინიშნავენ ამ დიეტას, თვითონ ადგენენ რაციონს, შეუძლოთ შიმშილონ ერთი დღე, მეორე დღეს რაღაც ამერთონ, ანუ სხვადასხვა ტიპის დიეტებია. როდის ინიშნება დიეტა, თქვა რა სახით ინიშნება, როგორ ხდება მკურნალობა, როგორ თქვა ასე თქვა ექიმის დანიშნულებით და ეს ინდივიდუალური დიეტები თვითონ რო იდგენენ ადამიანები, ეს რამდენად ასე თქვათ უწყობს ხეს ნამდვილად ამ ჭარბწონის შემცირებას თუ შეიძლება გააუარესოს მდგომარეობა? Დიახ, ნამდვილად გვაქვს ესეთი შემთხვევები. დღეს ჭარბწონას იმსუქნე გლობალური პრობლემაა და ყველა თავისებურად ცდილობს ამ პრობლემის მოგვარებას შეძლების დაგვარად. დიეტის დაცვა, დიეტა ზოგადად ნიშნავს სწორკვებას. დიეტა არ ნიშნავს შიმშილობას, ეს არის ბალანსირებული, სწორი კვება, ანუ რაციონი, რომელიც უნდა შედგებოდეს ცილების, ცხიმებისგან, ნახშირწყლებისგან, ანუ სრულფასოვანი უნდა იყოს რაციონი. ზოგადად დიეტა იგივე სწორი კვება, რა თქმა უნდა, აუცილებელია, როგორც კი ადამიანს აქვს სიმსუქნე, ჭარბწონა. ეს ეხება როგორც ბავშვებს, ასევე ზრდასრულებს. ხშირად არის, რომ ბავშვთა ასაკში სიმსუქნეს არ ექცევა სათანადო ყურადღება. ნორმად მიაჩნიათ. ძალიან დიდი შეცდომა და ძალიან ცუდი პროგნოზი არის ესეთი ბავშვებისთვის სამომავლოდ ჯანმრთელობის მდგომარეობის. ჯანმრთელობის მდგომარეობა დიდი რისკის ქვეშ არის, ამიტომ ბავშვთა ასაკიდანვე საყურადღებოა სიმსუქნის მოგვარება და ბავშვისთვის სწორი კვების შეთავაზება. გარდატეხის ასაკიც ასევე არის საკმაოდ მნიშვნელოვანი პერიოდი ადამიანების, ბავშვების მოზარდების ცხოვრებაში, რა დროსაც ჰორმონალური ფონის ჩამოყალიბებასთან ერთად ხშირად გვაქვს მიდრეკილება გაზრდილი წონის მატებისკენ და ეს ის ასაკია, როცა ყალიბდება გოგონა და ბიჭი ჯანმრთელად. ამიტომ დიდი ყურადღება უნდა მიექცეს ასეთ დროს წონის მატებას და ამ ასაკშივე უნდა მოხდეს სწორი კვებით დაბალანსება და მოწესრიგება. ზრდასრულ პირებშიც რასაკვირველია, ჭარბწონის და სიმსუქნის შემთხვევაში აუცილებელია დიეტა. თვითონ დიეტას რაც შეეხება, დიეტა უნდა იყოს შერჩეული სწორად. ეს იქნება ბავშვი მოზარდი თუ ზრდასრული, სწორი დიეტა უნდა იყოს, სწორად შერჩეული რაციონი, არასწორი, არასრულფასოვანი კვება ხელშეუშლის ბავშვის ზრდაგანვითარებას, ჰორმონალურ ჩამოყალიბებას და არაბალანსირებული კვების შემთხვევაში შეიძლება მივიღოთ წონის კლება, მაგრამ ამან გამოიწვიოს სხვა დამატებითი პრობლემები. არასწორი დიეტა, არასწორად გაკეთებული რაციონის დაცვა და არასწორი მიდგომით დაკლებული წონა შეიძლება საზიანოც კი აღმოჩნდეს, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ სწორად, სწორი ტაქტიკით ხდებოდეს ჭარბი წონის დაკლება. განსაკუთრებით მოზარდობის, გარდატეხის ასაკის დროს ხშირად იციან ხოლმე თვითნებურად გარკვეული საკვები პროდუქტების აკრძალვა, კვებითი დამოკიდებულებებიც ამ ასაკში საკმაოდ ხშირად ხდება, რომ რაღაცას არ მიირთმევს, ან ერთ და იგივე საკვებს მიირთმევს მუდმივად, ერთფეროვან კვებაზია, რაც რა თქმა უნდა არის პრობლემა. დიეტა უნდა იყოს შემდგარი ყველანაირი პროდუქტისგან, უნდა მივაქციოთ ყურადღება ჩვენს ულუფას, რომ იყოს მრავალფეროვანი, შედგებოდეს მაგალითად ბოსტნეულისგან, შეიცავდეს პურპურღულეულს, ხორც პროდუქტებს, რძის ნაწარმს, გადანაწილება პროდუქტების, ანუ პროცენტული წილიც უნდა იყოს შესაბამისად მოწესრიგებული, აქცენტი უნდა გაკეთდეს უფრო ბოსტნეულზე, ხორცი და რძის პროდუქტი უნდა შეადგენდეს ჩვენი ულუფის მეტ ნაწილს და პური და ბურღულეული უნდა იყოს მხოლოდ გარნირად ბურღულეული, მცირე რაოდენობით ერთი ნაჭერი პური თითო კვებაზე და არ უნდა გადავიაროთ ძირითადად პურბურღულეულის მირთმევით. ხშირად არის ხოლმე ეს პრობლემა, რომ საერთოდ ქართველებს ძალიან უყვართ პურის მირთმევა და განსაკუთრებით საფუარიანი პური არის ცხელი პური ყველაზე დიდი რისკი ჭარბწონის, ამიტომ ეცადოთ, რომ
უპირატესობა მივანიჭოთ საფუარის გარეშე პურეულს და პური მივირთოთ თითო კვებაზე ერთი ან ორი ნაჭერი. შევამციროთ და არაფრთ სულა მოვიღოთ ხშირ შემთხვევაში თვეობით არ მიირთმევენ ხოლმე პურთა ეს დიახ სრული აკრძალვა აუცილებელი არ არის თუ პურს არ მივირთმევთ ასეთ შემთხვევაში ხდება ჩანაცვლება გურგულეულით ციციბურა ბრინჯი ჰერკულესი შვრის ფანტელი და ასე შემდეგ ანუ შეიძლება პურს არ იღებდეს მაგრამ მიირთმევდეს ჭადს და ასე შემდეგ სრული აკრძალვა აუცილებლობას ნამდვილად არ წარმოადგენს თუ არა აქვს რაღაცის და რაღაც დაავადება ვთქვათ აუტანლობა გარკვეული პროდუქტების მიმართ სრულიად საკმარისია ბალანსირებულად საკვების მიღება და დღის განმავლობაში საკვების სწორად გადანაწილებასაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ხილი მნიშვნელოვანია, რომ ჩავხდოთ რაციონში რეგულარულად, ყოველდღიურად, ეს არის ვიტამინების და მინერალების წყარო. ხილი და ბოსტნეული დღის განმავლობაში საშუალოდ 400 გრამი მაინც რომ იყოს მთელი დღის განმავლობაში. ვეცადოთ, რომ ხილი მივირთვათ დღის პირველ ნახევარში და არ იყოს ხილი დღის მეორე ნახევარში საღამოს. სასურველია, რომ ხილი ცალკე კვების სახით მირთვათ. Ანუ საუზმესა და სადილს შორის მაგალითად წახემსება ხილით. საუზმეზე აუცილებელია პურეულის ჩართვა, ეს არის დღის პირველი კვება, როცა ჩვენ ვიწყებთ ენერგიის ხარჯვას და უნდა გვქონდეს სანამ ენერგიას დავხარჯავთ მიღებული კალორია. ჯერ ხდება ენერგიის მიღება საკვები პროდუქტებით და მერე ხდება მიღებული ენერგიის დახარჯვა. როცა ეს ბალანსი ირღვევა, ანუ დილიდან ერთ-ერთი მავნე ჩვევა არის, რომ მარტო ყავა დავლიე და დავიწყე მუშა დილიდან ფაქტობრივად მშიერი იწყებენ მუშაობას, ხარჯავენ ენერგიას და უკვე დღის მეორე ნახევარში ორგანიზმი ითხოვს გლუკოზას, გადახლილი ორგანიზმი პირდაპირ ითხოვს ტკბილეულს და ასეთ შემთხვევაში უკვე დღის მეორე ნახევარში მოთხოვნილება და მადა იმდენად გაძლიერებული არის, რომ ვეღარ ხდება გაკონტროლება ჩვენი ულუფის და ეს მერე იწვევს წონის მატებას და ზრდის რისკებს. ამიტომ საუზმე უნდა დავტვირთოთ იმ პროდუქტებით, რაც ძალიან გვიყვარს, გემრიელია, შედარებით კალორიულია. შემდგომ ხილი ჩავრთოთ. დღის განმავლობაში ხორც პროდუქტები, ბოსტნეული ძის ნაწარმი და საღამოს კვება იყოს მაქსიმალურად მსუბუქი. სწორ კვებას ვიწყებთ დილიდან. საღამოს არ ვიწყებთ რაციონის შემცირებით, ვიწყებთ დილიდან. თუ დილიდან მთელი დღის განმავლობაში არ არის ბალანსირებული და მოწესრიგებული კვების რეჟიმი, საღამოს ვერ შევძლებთ, რომ მსუბუქად ვივახშმოთ. საღამოს მსუბუქი ვახშამი გულისხმობს მაგალითად ბოსტნეული სალათი, რომელსაც შეგვიძლია პური არ მივაყოლოთ, ან ხორცი მივირთვათ, ან რძის ნაწარმი მივირთვათ, შედარებით დაბალ კალორიული, რომელიც არ გამოიწვევს ჭარბ წონას. ჩვენ ძირითადად უკუღმა ვიწყებთ ხოლმე, საღამოს ვიწყებთ, რას ცდილობთ და მოვიმოქმედოთ და ფაქტი მერე ისახება სწორედ ჭარბ წონაზე. და მინდა ერთი კიდე კითხოთ, ანუ დიეტასთან საკმაოდ კარგად რა თქმა უნდა ჩამოგვიყალიბეთ და კარგი რჩევა მოგვეცით, თუ როგორ უნდა ვიკვებოთ და მკურნალობასთან დაკავშირებით, ანუ მედიკამენტებით ეს თუ ინიშნება ექიმის მიერ თქვენი მხრიდან და მე ასევე მინდა ხაზი გავუსვა, რომ ხშირად თუნდაც ასე თქვა თინეიჯერობის ასაკში ბავშვები რაღაც მედიკამენტებს, კოქტეილებს არ დავასახებრებ რა თქმა უნდა და სხვადასხვა ტიპის ჩაის არამის მიირთმევენ ამ წონის დასაკლებად. ანუ ეს რამდენად შეიძლება, თქვენ კი აღნიშნეთ, წერა ვისაუბრეთ ამასთან დაკავშირებით მცირედი და მედიკამენტთან დაკავშირებით, ჩართვა როდის ხდება და ეს ექიმის მიერ უნდა მოხდეს, თუ ასე ყველა შეუძლია ინდივიდუალურად მიიღოს ის მედიკამენტი, რა თქმა უნდა წონას დააკლებინებს. დიახ, ზოგადად სიმსუქნე ეს არის დაავადება. სიმსუქნე სჭირდება მკურნალობა. რაც არ უნდა ჩივილები არ ქონდეს ადამიანს და არაფერს არ უჩიოდეს გარდა ვიზუალური დისკომფორტისა, რომ აქვს ჭარბი წონა ან სიმსუქნე. სიმსუქნის შემთხვევაში მნიშვნელოვანი არის, რომ გარდა ზოგადი გარემო ფაქტორების და კვების და ძილის რეჟიმის მოწესრიგებისა, ყურადღება მიექცეს მის ორგანულ მდგომარეობას და დაიწყოს შესაბამისი მკურნალობა. არა თვითნებურად, არამედ კვლევებზე დაყრდნობით ექიმის მიერ. სიმსუქნის მკურნალობა მნიშვნელოვანია
მნიშვნელოვანია დაახლოებით 9-10 წლის ასაკიდან უკვე ინიშნება სამკურნალო პრეპარატები, ანუ ბავშთა ასაკიდანვე ხდება ამ პრობლემის მკურნალობა. მარტო კვების მოწესრიგებით ან მარტო ფიზიკური აქტივობის გაზრდით ის შედეგი ვერ მიიღწევა, რაც ჩვენ გვჭირდება ხოლმე. ჭარბი წონის შემთხვევაში რასაკვირველია, შესაძლებელია, რომ მცირედ მომატებული ჭარბი წონა, რამდენიმე კილო როცა არის მხოლოდ ჭარბი, ამას ყოფნის, რომ ადამიანმა თავისით შეეცადოს და დაიკლოს ის მომატებული რამდენიმე კილოგრამი. მაგრამ თუ არის უკვე სიმსუქნე, ამ შემთხვევაში საჭირო არის შესაბამისი მკურნალობა. Zogadat am sakitxtan mimartebashi zalyan bevr adamians akholme uarqopiti damokidebuleba da arundat garkveuli tsamlis migeba magram davadebebis mkurnaloba xteba medikamentebit rotsa ari amisi sajiroeba jamftel adamians arunishnavt tsamlebs arts vitaminebs matshoris magram simsuknis shemtkhovashi tu is gamomtsovi mizezi es sheleba iqos insulin rezistentoba hormonaluri darghoebi da ase shemdegan natslavis მდგომარეობის დარღვევა, თუ ეს პრობლემები არ მოგვარდა, შესაბამისად დაკლებულ წონას მერე ისევ ინაზღაურებს თითეული ადამიანი. გამოხატული სიმსუქნის დროს, მეორე და მესამე ხარისხის სიმსუქნის დროს, მარტო დიეტით ფაქტობრივად შეუძლებელი იცარი ხოლმე ზოგ შემთხვევაში წონის დაკლება, იმიტომ რომ ჭარბი წონის ფონზე რა თქმა უნდა გაძლიერებულია მადა და რაც არ უნდა გაცნობიერებული ჰქონდეს ადამიანს, რომ მისთვის არ არის სასარგებლო პირობითად ტკბილი გაზიანი სასმელები, ორგანიზმში არსებული ცვლილებები მადას აძლიერებს და ეს ხელს უშლის მის კარგ დიეტას. შეიძლება 5 დღე დაიცვას, მაგრამ შემდგომ 1 დღე დაარღვიოს და ის მთელი ამ ხნის განმავლობაში დაკლებული წონა კვლავ აინაზღაუროს. ამიტომ სიმსუქნის დროს ინიშნება მკურნალობა. სიმსუქნის დროს მთელი მსოფლიო შეთანხმებულია ერთი ტიპის მკურნალობაზე, არის მედიკამენტები, რასაც ნიშნავთ, რაც ძალიან კარგ შედეგს იძლევა და ნიშნავთ ბავშვთა ასაკიდან, ბავშვთა ენდოკრინოლოგები და ენდოკრინოლოგები. შემდგომში უკვე როცა წონას დაიკლებს პაციენტი, მოწესრიგებული მეტაბოლიზმი ხელს უწყობს, რომ დაკლებული წონა შენარჩუნდეს. ამიტომ მედიკამენტური მკურნალობის საჭიროებისამებრ ჩართვა ძალიან მნიშვნელოვანია და აუცილებელია. ხშირად არ უყვართ ხოლმე ზედმეტად, აი არ უყვართ რაღაცა წამლის დალევა, მაგრამ ზედმეტად არ ნიშნავთ, როცა საჭიროა ყოველთვის წამალი აუცილებელია, რომ იყოს ადამიანმა. გასაგებია. და მინდა ვისაუბროთ რისკ ჯგუფებზე. თქვენ წაგან აღნიშნეთ საუბრისას, რომ აი თუნდაც ვინც ვთქვათ ზის ხშირად ის ერთ-ერთი შეიძლება იყოს და აი ვინმე ასე ვთქვათ გამოყოფილთ არიან, ვისაც ვთქვათ ემუქრება ჭარბი წონა, რისკ ჯგუფები თუ ყავს ასეთი გამოჩეული. Risk ჯგუფი გენეტიკური წინასწარ განწყობის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, risk ჯგუფს წარმოადგენს თითოეული ადამიანი, რომელსაც ოჯახური წინასწარ განწყობა აქვს სიმსუქნის და აქტიური ფიზიკური აქტივობა თუ არის შემცირებული, ესეც წარმოადგენს risk ჯგუფს. სხვა ესეთი განსაკუთრებული რისკ ჯგუფი სიმსუქნის შემთხვევაში არ არის. თუ ფიზიკური აქტივობა რაიმე დაავადების ფონზე არის შეზღუდული, შემცირებული, ესეც წარმოადგენს, რა თქმა უნდა, გაზრდილ რისკს, რომ გაჩნდეს ჭარბი წონის პრობლემა. შეას სწრაფი კვების მხარებლები ვინც არიან? არასწორი კვება, კი, არასწორი კვება რისკ ფაქტორი არის. თუ ყოველდღიურად, რეგულარულად, მუდმივად ხდება მავნე პროდუქტების რაციონში ჩართვა, ეს სიმსუქნის რისკებს ზრდის. გასაგები. რაც შეეხება ჭარბ წონას, მინდა კიდევ ერთი კითხვა გიკითხოთ. რა შეიძლება გართულებები გარდა იმისა, რომ შეიძლება ეს ვიღაც იყოს დისკომფორტი, რაღაც ან არ მოწონდეს თავისთავად, ასე შემდეგ. გართულება შეიძლება რაიმე გამოიწვიოს ან დაარღვიოს რაიმე ფუნქცია ჭარბმა წონა. დიახ, თვითონ სიმსუქნე თავის მხრივ კი ბატონო გახლავთ დაავადება, მაგრამ სიმსუქნეც ასევე ზრდის სხვა დაავადებების გამოვლენის რისკებს. სიმსუქნის ფონზე ძალიან ხშირად ხვდებით შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2-ის გამოვლენას, რაც სამწუხაროდ ბოლო პერიოდში უფრო და უფრო ახალგაზრდა ასაკში დგინდება ხოლმე და ძალიან გახშირდა. სტატისტიკური მონაცემები შაქრიანი დიაბეტის ძალიან გაზრდილია და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რისკ ფაქტორია
ფაქტორი გახლავთ სწორედ სიმსუქნე. იმისათვის, რომ ჩვენ თავიდან ავირიდოთ ქრონიკული დაავადება, შაქრიანი დიაბეტი, ამისთვის სიმსუქნის ეტაპზე მნიშვნელოვანია ჭარბი წონის დაკლება. Გარდა ამისა, გულ-სისხლძარღვთა სისტემის მხრივ იზრდება დაავადებების რისკი, ინფარქტი, ინსულტი, სისხლის მიმოქცევის დარღვევები, ძვალსახსროვანი სისტემის პათოლოგიები იზრდება, სასუნთქი სისტემის პრობლემები, სუნთქვის უკმარისობა, ასთმა, უნაყოფობის ძალიან ხშირი მიზეზი არის სიმსუქნე. სიმსუქნე ასოცირებულია ინსულინ რეზისტენტობასთან. ინსულინ რეზისტენტობა კი ასევე გვაძლევს საკვერცხის ჰორმონალური საკვერცხის დარღვევას და შესაბამისად გვაქვს უნაყოფობის პრობლემა. ძილის აპნოე ასევე ხშირი პრობლემა არის. Da, zogadat, albat arar sebobs iseti organota sistema, razec gavlenas arahtens ჭარბი წონა და სიმსუქნე. Vitumetes simsukne. Amitom imisatvis ro kronikuli daavadebebze ar mogvicios shemdgomi mkurnaloba da mudmivad ar daghjirdes garkveuli problemis cinashe mkurnaloba da zrunva jamrteloboze simsuknis etapzeve unda moxtes ჭარბი წონის დაკლება და ამას უნდა მიექცეს სათანადო ყურადღება. Გასაგებია, საკმაოდ საინტერესო რჩევები და რეკომენდაციები მოგვეცით ამ ხნის ამ გადაცემის განმავლობაში, მაგრამ კიდევ ერთხელ რომ შევაჯამოთ, რა რჩევებს და რეკომენდაციებს მისცემდით ჩვენს მსმენელს და ასევე ვე მინდა გითხოთ ჩვენ დიეტის შესახებაც ვისაუბროთ. ხშირად არის ასეთი შემთხვევები, როდესაც პაციენტი დაიცავს დიეტას რაღაც ვთქვათ 1-5 თვის განმავლობაში დაიკლებს, თუნდაც ენდოკრინოლოგის მიერ დანიშნულს და არა თვითნებურს და რაღაც თავის სასურველ წონას მიიღებს, რაც სურდა და ასე შემდეგ და ანებებს თავს ამ ყველაფერს, ნუ ფიქრობს, რომ დასრულდა ამით. ანუ ეს სრულდება თუ შეიძლება, რომ მე პირადად მქონია გამოცდილება, ასე ვთქვათ, გარემოცვაში, როდესაც დაუსრულებია და მე გადასულან, ასე ვთქვათ, ჩვეულებრივ ჭამაზე, არანაირი ფიზიკური აქტივობა და ეს წონის მატება ისე ვიწყებს. ამასთან დაკავშირებითაც ორივე სიტყვით რომ გვიცხათ, ასე ვთქვათ, რჩევები და რეკომენდაციები და შევაჭამოთ ჩვენი დღევანდელი ეთერი. კი ბატონო, ზოგადად წონის დაკლების შემდეგ მნიშვნელოვანია ამ დაკლებული წონის შენარჩუნება. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამდენი ხნის ნაშრომი და დაკლებული წონა, რა თქმა უნდა შენარჩუნდეს. Სწორედ ამით განსხვავდება სწორი კვება სტრაფი დიეტებისგან. ხშირად უნდათ ხოლმე სტრაფად შედეგის მიღწევა, 10 დღეში სასურველი წონის მიღწევა, რაც ძალიან დიდი შეცდომა არის. სტრაფად წონის დაკლება არ არის რეკომენდირებული. არ შეიძლება ადამიანმა 10 კილო დაიკლოს 10 დღეში. წონის კლება უნდა იყოს ეტაპობრივი, ნელი. დაახლოებით 0.1 კილოს კლება არის რეკომენდირებული კვირის განმავლობაში. ყურადღება ექცევა საწყის წონას. საშუალოდ 5-10, მაქსიმუმ 15% საწყისი წონის უნდა შემცირდეს წლის განმავლობაში ჭარბი სიმსუქნის შემთხვევაში. Იმისათვის, რომ დაკლებული წონა შენარჩუნდეს, ზოგადად წონის დაკლების შემდგომ არ შეიძლება ესე მეორე დღეს პირდაპირ რადიკალურად შეცვლილი რაციონი და ყველაფრის ერთად რაციონში ჩართვა. ნელ-ნელა უნდა მოხდეს რაციონში ჩართვა სხვა იმ პროდუქტების, რაც აქამდე იყო შეზღუდული ზომიერების ფარგლებში. ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ დაკლებული წონა არ ნიშნავს იმას, რომ არ გვაქვს რისკი წონის კვლავ მომატების. ამიტომ დაკლებული წონის შემდეგ, რა თქმა უნდა, გრძელდება ისევ კვების გარკვეული რეჟიმი, ფიზიკური აქტივობა, ძილის რეჟიმი, წყლის რეჟიმი, რაც ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანია, წყლის სწორი მიღება და ზოგადად ჯანსაღი ცხოვრების წესით ცხოვრება, ანუ იმ პროდუქტებზე არჩევანის გაკეთება, რომელიც არის ჯანმრთელობისთვის სასარგებლო და არ არის ზიანის მომტანი. ზოგადად ეს უნდა ვასწავლოთ ბავშვებსაც, იმიტომ რომ ძალიან ხშირად შევსწრები ვართ სიტუაციებს, რომ პატარა ბავშვი შედის მაღაზიაში და მას მისთვის მიმზიდველი არის ფერადი, შეფუთული, ლამაზად შეფუთული პროდუქტები, რაც რეალურად შეიძლება მისთვის სასარგებლო სულაც არ იყოს. ვეცადოთ, რომ ვასწავლოთ ბავშვთა ასაკშივე, რატომ უნდა მივანიჭოთ ჯანსაღ პროდუქტებს სათანადო ყურადღება, რატომ არის მნიშვნელოვანი ხილის მირთმევა, ბოსტნეულის მირთმევა და ასე შემდეგ. გავუფორმოთ საკვები პროდუქტები და შევთავაზოთ ისეთი ვიზუალური თვალსაზრისით, რაც მის ყურადღებას მიიქცევს და დაჩრდილავს სუპერმარკეტებში დალაგებულ ლამაზ-ლამაზ მავნე პროდუქტებს.
Zogadat საწყის ეტაპზე ექსკლუზიური ძუძუთი ყובה რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის და კარგი არის რომ ეცადოთ რომ არ იყოს თავიდანვე დამატებით ყובהზე ბავშვი და ფიზიკური აქტივობა. ბავშვებისთვის რეკომენდირებული არის დღეში 1 საათი ყოველდღიურად ფიზიკური აქტივობა, ჩანაცვლდეს ტექნიკასთან ურთიერთობა, გაჯეტები, ტელეფონი, მონიტორები, ფიზიკური აქტივობით ჩანაცვლდეს ველოსიპედით, ცურვით, ცეკვით, თუნდაც სტადიონზე თამაშით და ასე შემდეგ და დროული დაძინება ნებისმიერ ასაკში. განსაკუთრებით მოზარდობის პერიოდში დროული დაძინებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. Ძილი უნდა იყოს სრულფასოვანი. გასაგებია, მადლობა კიდევ ერთხელ. საკმაოდ ისეთი აქტუალური პრობლემა არის საქართველოში, არა მხოლოდ სოფლიოში არის ეს პრობლემა. Და მადლობა კიდევ ერთხელ, რომ თქვენ მოიცალეთ, გამონახეთ რო და ჩვენ სმენელს მიეწოდეთ საკმაოდ რცელი და კარგი ინფორმაცია ჭარბ წონასთან და სიმსუქნესთან დაკავშირებით. მე კი ჩვენ სმენელს შევახსენებ, რომ დღეს ჩვენ საუბრობდით ჭარბი წონის შესახებ, სიმსუქნის შესახებ, მის გამომწვევ მიზეზებზე, როგორ ხდება დიაგნოსტიკა, ასევე მკურნალობის და დიეტის თუ როგორ უნდა დავიცვათ დიეტა და როგორ უნდა შევინარჩუნოთ უკვე დაკლებული ჭარბი წონა. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში პასუხობდა ექიმი ენდოკრინოლოგი თამარ ჩადუნელი. მადლობა თამარ, დაგემშვიდობებით, ნახვამდის. ასევე მადლობა, ნახვამდის. მე კი შეგახსენებ, რომ მომდევნო კვირას ახალ სტუმართან ახალი თემით დაგიბრუნდებით დროებით.